დღეს ორიონს ულამაზესი დღე აქვს. შემოდგომის ზეიმია, შემოდგომის გაცილება. ჩართულები არიან აქტიურად ორიონის ყველა აღსაზრდელი, პედაგოგები, მშობლები. მინდა მიულოცო შემოდგომა ჩვენ საქართველოს. ვუსურო ყველა თითოეულ ქართველს ხვავი, ბარაქა, სიმშვიდე და სიყვარული. ამ დღესასწაულზე, ამ ზეიმზე ნათლად ჩანს თითოეული ბავშვის ჩართულობა და მშობლის ჩართულობა. ეს ერთგვარი შემაჯამებელი ზეიმია, რომელიც აჩვენებს თუ როგორ რა აქტივობებში არიან ჩართული ბავშვები, რა უნარებს უვითარებს ორიონი ბავშვებს, რამდენად მაღალპროფესიული მასწავლებლები ყავთ და მშობლები აქტიურები, რომლებიც ერთობლივად ორიონთან ერთად, ორიონის ბავშვებთან ერთად, ორიონის პედაგოგებთან ერთად ჩართული არიან და ვიბრძვით, ვშრომობთ ერთი საერთო მიზნისკენ მიზანი, რომელსაც ქვია ბავშვების ბედნიერება და კეთილდღეობა. ჩვენი დღევანდელი ღონისძიების მიზანია ხელი შეუწყოს ბავშვებისა და მშობლების ერთობლივ ჩართულობას საშემოდგომო აქტივობებში. ბავშვები თავის მშობლებთან და პედაგოგებთან ერთად ეცდებიან საშემოდგომო აქტივობების მოწყობას, როგორიცაა მაგალითად ყურძენის კრეფა, თონეში პურის ამოკვრა, ჩურჩხელების ამოვლება. ყველაფერს ამას ფონად ექნება მუსიკალური გაფორმება, სიმხიარულე, ცეკვა, თამაში და დადებითი განწყობა.